დილამშვიდობისა ჩემოკარგებოთ თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი მთელი დღე წინ არის. ნახოთ აბა რას გთავაზობთ. ლენორმანის ორაკული. როგორი დღე იქნება? დღევანდელი დღე. რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ აბა რა მოიჩქარის თქვენკენ? რა კარგი და რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები. როგორი გრძნობთ თავს დღევანდელ დღეს? ზოგადად როგორი დღე იქნება? ვნახოთ აიხლა ავჩეხავ და სწრაფი პასუხი ვნახოთ აბა ქვეით რა კანიც დაჭდება. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე შეგახსენებთ ისევ ვისაც არ გამოგიწერიათ ეს არხი გამოიწერეთ რომ არ გამოგჩნდა ასეთი ასეთი დღის პროგნოზები სხვადასხვა ინფორმაციები ტაროსგან შეიარაღდით ამ ინფორმაციით ტარო ჩვენ გვაფრთხილებს მოსაოდნელი ნეგატიური სიტუაციებით მოსაოდნელი პოზიტიური სიტუაციებით როგორ დავხვდეთ ამა თუ იმ სიტუაციას ამა თუ იმ მოვლენას როგორ უნდა ვიგრძნოთ თავი აი რაღაც მოცემულ სიტუაციაში როგორ წარიმართება დიალოგი კონკრეტულ ადამიანთან ნახოთ აბა მოდით ნახოთ ძალიან სწრაფი პასუხი ექსპრეს პასუხი ნახოთ აბა როგორი პასუხი ექნება რა არკანი დაჭდება დასტის ქვემოთ აბა ნახოთ აი ახლა უცბად გავაჩერებ შეხვას და ნახოთ ზათხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის არ შეგეშინდეთ თუნდაც ნეგატიური ინფორმაცია იყოს ეს თქვენ მხოლოდ გაგაფრთხილებთ რომ გაითვალისწინოთ მთელი დღის განმავლობაში ეს ინფორმაცია და ნუ ფაქტიურად შეიარაღებული იქნებით თქვენ აი ამ ცოდნით ამ ინფორმაციით რომ შეიძლება აი ასე მოხდეს დღეს გესმით ასე მოხდეს და თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული და აღარ მიიღებთ ისეთ სტრესს აბა ნახოთ რა არკანიზის ეხლა ქვემოთ ნახოთ აი შენიერია დღევანდელ დღეს რაღაცას მოეფინება ნათელი ეს ერთი მეორე კი რაღაცა გზა გაიხსნება რომელიც აქამდე იყო ჩაკეტილი შეიძლება იყოს ეს გაურკვევლობა თქვენს ურთიერთობაში და გაერკვევით ნათელი გახდება თქვენთვის რაღაც აგრეთვე კარგი დაწყება რაღაცა საქმის გესმით რაღაცა საქმის კარგი დასაწყისი ეს შეიძლება იყოს კარიერაში შეიძლება იყოს ურთიერთობაში ადამიანთან ურთიერთობაში დიალოგი ადამიანთან კონკრეტულ ადამიანთან რაღაცა შედეგს გამოიღებს რაღაცა სასიკეთო შედეგს გესმით სასიკეთო შედეგს რამდენადაც აქ ნახეთ აი ხატია ოქროს გასაღები გამოსახული ოქროს გასაღები და ნათელი ხო აღებს რაღაცა კარებს ესე იგი თქვენ დღევანდელ დღეს გელოდებათ აი რაღაცა ახლის გაგება რაღაცა კარგი ამბის გაგება კარგი ამბის გაგება და აგრეთვე შეიძლება ეს იყოს ახალი ურთიერთობის დაწყებაც ნახოთ აბა შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენები მთელი დღის განმავლობაში პირადი საკითხები ნახოთ ჯერ აბა ნახოთ პირადი საკითხები. პირადი საკითხები. პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. როგორი იქნება დღევანდელ დღეს? დაგეგმილი დიალოგი. ნახოთ აბა. დაგეგმილი დიალოგი. დაგეგმილი ურთიერთობა. დაგეგმილი ურთიერთობა. აი ჩემო კარგო. მიიღებთ რაღაც ახალ ამბავს. ეს ურთიერთობა დროებით იყო დაპაუზებული, ჩანს ამ პიროვნებისგან რაღაცა შეტყობინება, ზარი, შეიძლება გამოშდეს თვითონ, მაგრამ უფრო შეტყობინება. უფრო მესიჯი, უფრო რაღაც სოციალურ ქსელებში რაღაც აქტივობა, უფრო დაკონტაქტება თქვენთან, ხომ გესმით? აბა ვნახოთ, როგორი განწყობით იქნება თქვენს მიმართ ეს პიროვნება. თუნდაც აი ამ სოციალურ ქსელში, აი ამ მესიჯებით, აბა ვნახოთ, როგორი განწყობით იქნება თქვენს მიმართ.
თქვენს მიმართ. Აქ გაფრთხილებას გაძლევთ თქვენ არგანი, რომ ამ პიროვნებასთან იყოთ ფრთხილად, რომელიც არ როგორ გითხრათ, ალაგ არ არის გულწრფელი თქვენს მიმართ გესმით? Მინდა შეგახსენოთ, რომ ეს გაშლა არის ზოგადი, საზოგადო. Ასე ვთქვათ, ეს არ არის კონკრეტული ადამიანის. Შეიძლება სულაც არ რეზონირდეს ახლა თქვენ ვინც მიყურებთ მე. Შეიძლება სულაც არ რეზონირდეს ამდენად, ეს არის ხო გემოვნებით ზოგადი ყველასთვის, ვინც მიყურებს. Ჩემს არხს კი შეხედავს ალბათ 4000 ადამიანი და გამოწერია ამდენი. Და შესაბამისად ბევრი შეხედავს ამ ვიდეოს. Კიდევ გეუბნებით, შეიძლება ყველაზე არ რეზონირდეს და არც რეზონირდება ყველაზე. Ყველაზე რო რეზონირდეს, მაშინ გამიკვირდება კიდევაც. Ხომ გესმით, იმით რომ ხომ არ აქვს ყველას ერთი ბედი, ერთნაირი ბედი ხომ არ აქვს, ხო? Ამიტომ, ესე იგი, ვისაც აი რაღაც ვისი ურთიერთობაც პარტნიორთან არის კითხვის ნიშნის ქვეშ, ხო? ვისი ურთიერთობაც ცოტა აი მერყეობს, რაღაცნაირად არის, ხო? აი იმისთვის არის ეს. Ხომ გესმით? Ეს არის გაფრთხილება. Ამ პიროვნებისთვის, რომ ესე იგი, აქ ჩანს დაპაუზებული ურთიერთობა, აი ნახეთ, გზები იყრება თქვენი ფაქტიურად, გზები. Მაგრამ მაინც ჩანს ამ პიროვნებისგან რაღაცა გამოხმაურება, შეტყობინება. Ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან ისეთი პოზიტიური გამოხმაურება, მოდით აბა ვნახოთ ამ გამოხმაურებასთან დაკავშირებით როგორია. Თუმცა თქვენ გაგახარებთ ეს. Ეს შეტყობინება მაინც გაგახარებთ და ეს კონტაქტი, ეს დაკონტაქტება სოციალურ ქსელში თქვენ მაინც მოგიტანთ რაღაცა სიხარულს. Მაგრამ იცით რა, გეტყვით რომ ამ ურთიერთობას მაინც და მაინც არ აქვს პროგრესი და განვითარება. Რამდენადაც იცით თვითონ ეს პიროვნება არ არის გულწრფელი, გესმით? არ არის გულწრფელი და მინდა რომ თქვენ გადახედოთ ამ ურთიერთობას. Თქვენ უკვე გეცოდინებათ. გეცოდინებათ ამ ურთიერთობის გაგრძელების კი თუ არა პერსპექტიულობა. გულისიღრმეში თქვენ უკვე იცით ას. Მაგრამ ნუ ტაროც გეუბნებათ ამას, რომ ფრთხილად იყოთ ამ პიროვნებასთან. Მოდით აქვე. იცით შევეკითხოთ მოდით აბა, აი ამ პიროვნების მერე პერსპექტივაში თუ არის თქვენს პირაცხოვრებაში როგორ ხედავს პერსპექტივას? უკეთესი პარტნიორის გამოჩენის პერსპექტივას როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრებაში აი ამ პიროვნების გაშვების მერე? ნახოთ აბა, აი ნახეთ, ამოვიდა ძალიან კარგი მეგობარი თქვენს ცხოვრებაში, პირაცხოვრებაში. ნახოთ აბა, ყველაფერი მეგობრობიდან იწყება, ხო ესეა? ნახოთ აბა როგორ გაგრძელდება აი მშვენიერი. ნახეთ, ესე იგი, აქედან იმისი დასკვნა მინდა გავაკეთო, რომ არი ნერვიულოთ მოკლედ აი ამ ურთიერთობაზე, რომელზედაც მე ახლა გესაუბრეთ, რომელიც უნდა გავუშვათ წარსულში. თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი ურთიერთობა პირად საკითხებში, ძალიან კარგი მეგობარი ჩანს, ძალიან ისეთი სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე და თქვენი ბედნიერება, ძალიან ჰარმონიზაცია ამ ურთიერთობაში, აი ესეთია. შეგიძლიათ აი ეს იღბლიანი არკანების აი ეს კომბინაცია დასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის თქვენი მომავლის, არა დღევანდელი დღის, არამედ რაღაც ახლო მომავლის პერსპექტივა. რაც შეეხება აი ეს პირად ურთიერთობას. Მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ. 1 წამით. ხო, ვაგრძელებ. Შემდეგ დღის პროგნოზი. ვისაუბრეთ პირად ურთიერთობაზე, ახლა გადავიდეთ კარიერაზე, ფინანსებზე, შემოსავლებზე. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? Რა გამოჩნდება დღეს უკვე? აი მომავლის რაღაცა ისეთი ასპექტები, რაღაცა ისინი მომავლის იმედები, რაღაცა გეგმები, მიზნები, თქვენი კრეატიულობა, აბა ვნახოთ როგორ ჩანს დღევანდელ დღეს. ვნახოთ, აბა ვნახოთ, ვნახოთ. ვნახოთ რა პასუხი აქვს ორაკულს. დღევანდელი დღის კარიერა და ფინანსები. Მოდით აი ახლა ხო ავჩეხე, აბა მოდით. სწრაფად ვნახოთ ერთი რა არკანი დაჭდება აქ. შვენიერია, კარიერა, წარმატებები, ფინანსები. სავარაუდოდ რაღაცა აზრი ჩამოგიყალიბდებათ თქვენ გონებაში, რაღაცა თქვენი ახალი საქმიანობის გეგმა, მიზანი. ხომ გესმით? რაღაცა კრეატიულობა თითქოს განვითარდება დღევანდელ დღეს. კრეატიულობა გამოიჩენს თავისი რაღაც ასე ვთქვათ,
ნიჭი, ნიჭი, კრეატიულობის ნიჭი. ნახოთ აბა, როგორ განვითარებას ყოვებს აი ეს თქვენი კრეატიულობა დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა. იცით რა არის? იდეა, რა იდეაც მოუვა ადამიანს, ხო? აი ეს იდეა აუცილებლად უნდა ჩაიწეროს უცბად, იმიტომ რომ ყოველთვის არ მოდის იდეები. იდეა არის ძვირფასი რაღაცა. რომელიც გონებაში იბადება. აბა ვნახოთ, რა განვითარება ექნება დღევანდელი დღის იდეას თუნდაც ნახოთ. ხო. დღევანდელი დღე. მიიღებთ რაღაც ინფორმაციას, რომელიც დაგაფიქრებთ, რომელიც იძულებულს გაგხდით, რომ რაღაც უფრო ამოძრავდეთ გესმით და უფრო მეტი რაღაც ელფერი შეძინოთ თქვენს საქმიანობას, რომელიც იქნება როიტყვიან აი ფუძე, ნიადაგი, რომ უფრო კარგად განვითარდეს თქვენი საქმე. რაღაც უფრო მეტია საჭირო თქვენს საქმიანობაში, მეტი მონდომება. გესმით? აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს მონდომება. ნახოთ აბა, ნახოთ, აი, შემოკარგებო, კარიერა, წარმატება, ფინანსები. აი ასეთ შედეგს გამოიღებს. თქვენ გაიხარებთ, თქვენ იქნებით კმაყოფილი. ეს რაც შეეხება კარიერას და ფინანსებს, ეხლა ნახოთ ჩვენი ეს უკაცრავად თქვენი ჯანმრთელობა. ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა დღეს. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეს ინფორმაცია დიდი ალბათობით არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს. აი ამ დასათაურებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით საუბრის დროს ამოვარდა ერთი არკანი. ნახოთ აბა, რას კარნახობთ ეს არკანი. ნახოთ, ჯანმრთელობა. პირდაპირი მნიშვნელობით ამოვიდა არკანი, რომელიც მიგვანიშნებს მყარ ჯანმრთელობაზე. მერთმა კარგად გამყოფოთ. ეხლა მოდით ვნახოთ, ეხლა შევეკითხოთ რა იცით. აი დასახული მიზნები, როგორ ხედავს ორაკული თქვენს დასახულ მიზნებს დღეს? დღეს გადასახედიდან როგორ ხედავს? რა შედეგს გამოიღებს? რა ნაკობს გამოიღებს აი ეს დასახული მიზანი, თქვენს მიერ დასახული მიზანი? რაც არ უნდა იყოს, თუნდაც კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობა იყოს, თუნდაც საქმიანობა იყოს, თუნდაც ჯანმრთელობასთან მიმართებაში, კონკრეტულად აი თქვენი დასახული მიზანი რა შედეგს, რა ნაკობს გამოიღებს? როგორ ხედავს ორაკული ამას? ნახოთ, ერთი დღის პროგნოზი დღეს გადასახედიდან როგორ ხედავს? აი დღეს დაბადებული რაღაცა კრეატიული იდეა თუ აზრი თუ რაც არის, რა ნაკობს გამოიღებს? ნახოთ აბა. აი ეს არის სოციუმთან ურთიერთობა, საზოგადოებასთან ურთიერთობა. რაღაცა საქმე გაქვთ ჩაფიქრებული, რაც გუნდურ ურთიერთობას და გუნდურ სამუშაოს მოიცავს. ანუ ადამიანებთან ერთად. გესმით? მარტო კი არა, რაღაც ადამიანებთან ერთად უნდა წამოიწყოთ ეს საქმე. უფრო მეტ შედეგს გამოიღებს. ნახოთ აბა, რა განვითარება ექნება ამ საქმიანობას. ნახოთ. აჰა. აქ ძალიან ისეთი ინფორმაცია მოვიდა ხანგრძლივი პერიოდის, თქვენ წარმოიდგინეთ. ეს თქვენი საქმიანობა დაკავშირებულია გზასთან, აგრეთვე სახელმწიფო სტრუქტურასთან. თქვენ იყურებით გზისკენ. ეს შეიძლება იყოს გამგზავრება საზღვარგარეთ. ხომ გესმით? ეს შეიძლება იყოს გამგზავრება საზღვარგარეთ, მაგრამ თქვენ აი ადამიანების დახმარების გარეშე ალბათ ამას ვერ მოახერხებთ. აბა ვნახოთ, პერსპექტივა ვნახოთ. პერსპექტივა არის გადასახედი და მოითხოვს უნდა აწონოთ ყველანაირად ეს თქვენი დასახული მიზანი, თქვენი დასახული გეგმა. ყველანაირად წყალქვეშა დინებები უნდა გაითვალისწინოთ ყველა ასპექტში, ყველა დონეზე. ხომ გესმით? რამე არ გაგეპაროთ.
აი ეს იყო ასეთი გაფრთხილება. Ხომ გეუბნებთ აი ამ ჩვენს მიზანთან დაკავშირებით, აი ბოლოს რაზედაც ვილაპარაკეთ, საბოლოო პასუხს ვერ გეუბნებით, რომ ფლად მომგებიანი იყოს თქვენთვის, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა გრძელვადიანი რაღაცა პროგნოზი ამოვიდა. კონკრეტულად გრძელვადიანი პროგნოზი, რომელიც უფრო საჭიროებს პერსონალურად ტაროს გაშლას. იმიტომ რომ აქ უნდა გადაიხედოს ბევრი რაღაცა. Ხო, აი ესეთი იყო ერთი დღის პროგნოზი, ჩემოკარგებო. ზოგადად მშვიდობიანი დღე იქნება, რაც თავარია ჯამთელად იქნებით და მხნეთ. Da ეს არის ყველანაირი წარმატების საფუძველი და უმნიშვნელოვანესი პირობა, რომ ადამიანი უნდა იყოს ჯამრთელად პირველ რიგში. დანარჩენი ყველაფერს მოევლება. მომგესმით, ყველაფერს, ყველაფერს მოაგვარებთ. Აი ასეთნაირად მიიღეთ თქვენ ინფორმაცია ერთი დღის პროგნოზი, როგორც დაინახა ორაკულმა. Ეს ერთი დღის პროგნოზი პირად საკითხებში, კარიერაში, ჯანმრთელობაში და თქვენი დასახული მიზნები, ასე ვთქვათ. გამოიწერეთ ტაროს არხი, მადლიერებაც გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ, ეს აუცილებელი ფაქტორია, რომელიც არის აუცილებელი, როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით პერსონალურად აროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ინდივიდუალურად მიიღებთ თქვენს პასუხებს და ინდივიდუალურად გადმოგეცემათ თქვენ და გაჩვენებთ თქვენს პირად იღბლიანი არგანების კომბინაციას, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და რომელი მიმართულებითაც გაინტერესებთ. მოგაწოდებთ იღბლიანი არგანების კომბინაციას, ჩემო კარგებო. აი ასეთ, აი ამდაგვარ, აი ასეთ ბედნიერ იღბლიანი არგანების კომბინაციას. Minda ეხლა დაგემშვიდობოთ დროებით. Გისურვებთ წარმატებულ დღეს, მშვიდობიან დღეს, ჯანმრთელობას და ღვთისმფარველობას. Მომავალ შეხვედრამდე.